უსარგებლო სტატისტიკა. ქართულ რესტორნებში შემოთავაზებული საშუალო მჭადის ზედაპირის ფართობი 0.625 კვადრატული მეტრია. დაახლოებით 5 120 000 ასეთი მჭადია საჭირო, რომ მთლიანად მოპირკეთდეს თბილისის იუსტიციის სახლი. საშუალოდ ერთი ცალი large ზომის მოკლესახელოებიანი მაისური 185 გრამს იწონის. ასეთი 270 მაისურია საჭირო, რომ მივიღოთ ახლად დაბადებული ბაიკალის სელაპის წონა. ახალი ავტობანი, რომელიც თბილისს და რუსთავს ერთმანეთთან დააკავშირებს, 17.4 კილომეტრი სიგრძის იქნება და მისი მშენებლობა 88 მილიონი ლარი ჯდება, რაც 38 მილიონი ევროა. თუ ამ ავტობანს არ დავაგებთ, დაზოგილი თანხით შეიძლება წელიწადნახევრიანი კონტრაქტი გავუფორმოთ არიენ რობენს რუსთავის მეტალურგში. და იმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.